სათითაოდ დინამო ბასაზე ეროვნული ნაკრების ვეტერანი ფეხბურთელები იკრებებიან. ქართული ფეხბურთის ყველაზე წარმატებული ადამიანები ერთად ერთმა მიზეზმა შეკრიბა. 31 მაისს თბილისში კახიკალაძის გამოსამშვიდებელი მატჩი გაიმართება. მილანი კახიკალაძის მეგობრების წინააღმდეგ. მოსალოდნელი მატჩისთვის კი ვეტერანი ფეხბურთელები აქებზადებიან. 31-ში კახის გაცილების თამაშია და ბევრი ფეხბურთელი მიიღებს ახლა ვეტერანი მაგ თამაშში მონაწილეობას და ფაქტია რომ ფორმაში უნდა იყოს და ყველა ძველი პროფესიონალია და ცდილობს რომ მაქსიმალურად კანდგომარებაში იყოს ამ თამაშში ზად. არ თამაშობს? ჰა? თავად გმინს ლოდინ მეგობრებს დიდი ხნის განმავლობაში არ მოუწიათ. ენერგეტიკის მინისტრი დინამო ბასას მალევე ესტუმრა. თანამდებობისთვის შესაფერისი მკაცრ დრესკოდი სპორტულმა მაისურმა და ბუცებმა ჩაანაცვლა. თამაშიც მალევე დაიწყო. კალაძისთვის 31 მაისი განსაკუთრებული დღეა. ამ დღეს ის სამუდამოდ ემშვიდობება იმ საქმიანობას, სადაც 18 წელი დაჰყო. საქართველოს ნაკრების კაპიტანი, თბილისის დინამო, კიევის დინამო და მილანი. ენერგეტიკის მინისტრის საფეხბურთო კარიერა მრავალფეროვანი და წარმატებით აღსავსეა. ერთწლიანი პოლიტიკური მოღვაწეობის განმავლობაში კი ბურთი და მოედანი მისთვის მონატრებისა და ნოსტალგიის საგანია. სპორტი და კერძოდ ფეხბურთს ძალიან დიდი ადგილი უკავია ჩემს ცხოვრებაში. და ყოველთვის ვამბობ და ეხლაც ვიმეორებ თუ რაიმე გამოჩნია ამ ქვეყანაზე ყველაფერი სპორტის და ფეხბურთის დამსახურება. დღეს ძალიან საპასუხისმგებლო თანამდებობა მაქვს, პოლიტიკაში ვარ. და მაქსიმალურად ვცდილობ ფორმაში ვიყო. გამომნახო დრო განსაკუთრებით შაბათს, კვირას, როდესაც სამუშაო დღეები არ მაქვს, მოახერხო და ვივარჯიშო. მეკრო საინტერესო შეხვედრა იქნება და გულშემატკივარი ვინც თამაშს შეძლებს მოსწოს და მოახერხებს და ეს ადამიანები ვინც ტელევიზორში იყოს ძალიან ასიამოვნები დარჩება. კახიკალაძე ალექსანდრე ჩევაძისთვის საქართველოს ისტორიაში ყველაზე წარმატებული ფეხბურთელია. კალაძის მეგობრების მწვრთნელი, ვეტერანი ფეხბურთელების ფიზიკური მომზადებითა და შემართებით კმაყოფილია. ფიარულად ჩატარდება ვარჯიში და დაანაც ერთმანეთი დიდი ხანი არ უნახიათ. და სასიამოვნო იყო ბიჭებს ასე მონდომებით, ძალიან სერიოზულად ეკიდებიან. და მე მგონია რომ 31-ში კარგ სანახავას ნახავს ქართველი მეგობრები. რა თქმა უნდა, ხა ადამიანი ერთფეს რო გამოტოვებს, უკვე უჭირს და მე სამ წელიწად ნახევარი უკვე ფეხბურთი არ მითამაშე, ცოტა ჭირს, მაგრამ ნელა ვეჩვევით. ყველაზე ტიტულოვან ფეხბურთელს ვაცილებ და მინდა რომ ღირსეულად გავაცილო თელმაერმა. ვარჯიშ დაზიანების გარეშე არ ჩაოლია. დაზარალებული ამჯერად აჩიკო არველაძე აღმოჩნდა. ცოტა ფეხი ვიტკინი, არ ვიცი როგორ იქნება. შესაბამისად ნახოთ. იტამაშე? სამ გინო იქნება. ხო. ეგიარი მე. ვარჯიშის გუბოსკი სათამაშო მოედას ხოლოდნელად ლევან კამაძეს დუბრა. მამას მასტერ კლასების ჩატარება და ბურთის გაგონება სთხოვა. გიზაო? გადმომიდე. ჰა. ა თავი? კი არა, თავი, კაცო. და 31 მაისს საღამოს 9 საათზე საქართველოს ეროვნული ნაკრების ვეტერან ფეხბურთელებთან ერთად პაოლო მალდინი, ფილიპო ინძაგი, ფაბიო კანავარი, ანდრეი შევჩენკო და სხვა ცნობილი ფეხბურთელები ითამაშებენ.